ნაწილი სავარაუდო უგლეთ გვითხათ ეს რა მდგომარეობა განსაკუთრებით კომისიური მუშაობით ამის შეძლებთ აღწერა ესეს არ გამოვა იმიტომ რომ რამდენი დასაგებია შეგავკეთებია შეუდეს აი ესეთი სახლები სახლიდან გვიდება გადახურული სახლი არის დეტალურად შესასწავლი რა ამის ანალიზი გაკეთებულია დღეს იყო კახეთში სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოებთან დაკავშირებული კომისიის სხდომა. ჩვენ წინადღეებში ჩვენი ჯგუფი მიმდინარეობდა ქონდა და გარკვეული პირველადი ინფორმაცია მოიძიეს. ამ სხდომის საფუძველზე ხვალიდანვე ხუთივე მუნიციპალიტეტში, სადაც რომელიც სტიქიამ დააზარალა დაიწყებს ქვეჯ ჯგუფი მუშაობას. პირველ რიგში ეს არის სახურავების და საცხოვრებელი შენობების საკითხი. ჩვენ უახლოეს 2-3 დღეში ფაქტიურად უკვე უნდა გქონდეს იმ განცხადების საფუძველზე, რომელიც შემოსული ამ სარეაბილიტაციო სამუშაოების შემდგომ კონკრეტული დასკვნები, სად არის დამატებით სამუშაოების შესასრულებელი, რათა უსწრაფესად დაიწყოთ ეს სამუშაოები. და შემდგომი ეტაპი იქნება უკვე სხვა ტიპის დახმარებები და კომპენსაციები. პირველ ეტაპზე ვიწყებთ ამ საცხოვრებელი ბინების თან დაკავშირებულ იმ გამორჩენებს, სადაც არ მოხვდა სათანადოდ, არასრულ ფუსოვნად, ანუ ამასთან წარმოდგენილი განცხადებები უნდა შევისაროთ და რაც საკურველი ამ ჯგუფმა უნდა ნახოს ადგილზე. ეს სამუშაოები ჩატარდება ჩვენი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან და სამინისტროს წარმომადგენლების მონაწილეობით.